საინვესტიციო ნაწილის გარდა, პროექტი ითვალისწინებს ტექნიკურ დახმარებასაც. გაეროს განვითარების პროგრამის მიერ უკვე მოხდა იმპოტენციური ჰესების შერჩევა, რომელიც შემდგომში მიმართავენ ადგილობრივ ბანკებს შეღავათიანი სესკის მისაღებად. ღირებულების 30% თავად ინვესტორი დაფარავს. ხადორი 2 ერთ-ერთია შერჩეული 4 ჰესიდან. ხადორი ბანკისის ხეობაში საქართველოს ჩრდილო-აღმოსავლეთით, მდინარე ალაზნის ველზე მდებარეობს. თავად სოფელი ხადორი დიდი ხანია მოსახლეობისგან დაცლილია და იქ მხოლოდ ფშავების უძველესი ნასახლარია. სწორედ ამ სოფლის სახელი ჰქვია ხადორის ეს. ამ დიდი ჰესის სამშენებლო სამუშაოების ელექტროენერგიით უზრუნველყოფისათვის აშენდა ხადორი 2, რომელიც შიდა მოხმარებისთვის იყო განკუთვნილი და ის 1 მეგავატის ელექტროენერგიას გამოიმუშავებდა. ჩვენს მიერ შემუშავებული იქნება პროექტი, რომელიც ითვალისწინებს სიმძლავრის 5 მეგავატამდე გაზრდას, რაც პრაქტიკულად მცირე ჰიდროელექტროსადგურის სრულ რეკონსტრუქციას გულისხმობს. სოფელი აჭი, დასავლეთ საქართველოში, მესხეთის ქედის ჩრდილოეთ კალთაზე. მდინარე აჭისწყლის ხეობაში, გურიისა და აჭარის გასაყარზე მდებარეობს. ასევეა თავად აჭის ჰესიც. ეს აჭი ჰესის სათაო ნაგებობაა. სწორედ აქედან დიდი მილის საშუალებით იღებს ჰესი წყალს. ჰესი 800-დან 900 კილოვატამდე ელექტროენერგიას გამოიმუშავებს. დაზიანებულია კაშხალი, არხი და მთავარი მილი. სწორედ ამიტომ არის, რომ ჰესის წარმადობა ასეთი დაბალია. ფაქტურად წყალი იღვრება კაშხლიდან, არ შედის არხში, არც არ აქვს იმ საშუალება, რომ გაატაროს მისი წყალი, რაც იწვევს კილოვატობის დაკარგვას ამ შემთხვევაში. თვითონ აჭი ჰესეც გაკეთდა ბევრი საქმე, დაიდგა ახალი დანადგარები, მაგრამ ჯერ კიდევ ბევრი რამ არის გასაკეთებელი, რათა გესმა კარგად და გამართულად იმუშაოს. რიცეულა ჰესიც ერთ-ერთია, რომელსაც რეაბილიტაცია ესაჭიროება და მის მამფლობელებმა შეღავათიანი სესხის მისაღებად ბიზნეს გეგმა დაამუშავეს. უახლოეს მომავალში სარეაბილიტაციო სამუშაოები დაიწყება. მათი დეტალური დაპროექტება კი გაეროს განვითარების პროგრამის დახმარებით მოხდება. რიცეულა ჰესი გასული საუკუნის 30-იან წლებში აშენდა. თავის დროზე დამონტაჟებული ჰიდროაგრეგატებიდან დღეს მხოლოდ ერთი შემორჩა, რომელიც განახლებას საჭიროებს, რათა ჰესის სიმძლავრე მნიშვნელოვნად გაიზარდოს. ჰიდროაგრეგატი, რომელიც მუშაობს დღეისთვის, დიდი ხანი არ გარემონტებულა, რადგან არ ქონდა შემცვლელი სხვა აგრეგატი, რომ იმუშავებინათ. რეაბილიტაცია ჭირდება, მარტო იმიტომ კი არა, რომ ეს ამორტიზებულია, იმიტომაც ჭირდება, რომ უკვე აღარ არის იმ საპროექტო მდგომარეობაში. მცირე ჰესს ხანი 2-ზე სამუშაოები გაეროს განვითარების პროგრამის მიერ გაცემული 100%-იანი გრანტით დაფინანსდა. გარემონტდა მთლიანად შენობის გარედაში და ფასადი. კაპიტალურად გამაგრდა სათაო ნაგებობა, ჩაისხა ბეტონის არხები. თუმცა აქ გასაკეთებელი მაინც ბევრია. ამიტომ ხანი 2-ის ძირითადი კაპიტალის მფლობელები მუშაობენ იმაზე, რომ არ შეწყვიტონ დაწყებული სამუშაოები, შეიმუშაონ ბიზნეს გეგმა და მიიღონ შეღავათიანი სესხი. თუმცა ალბათ ყველა ვერ მოხვდება იმ სიაში, რომლებიც სესხს მიიღებენ, რადგან მათი ტექნიკური და ფინანსური მდგომარეობის შეფასების კრიტერიუმი საკმაოდ მკაცრია. სიამოვნებით უნდა აღვნიშნო, რომ დღეისათვის უკვე დამტკიცებულია 2 სესხი. კიდევ ველოდებით 2 სესხის დამტკიცებას და ჩვენ ვფიქრობთ, რომ სამშენებლო სეზონის დაწყებისთანავე და ეს მცირე ხესებისათვის ეს არის წყალმცირობის პერიოდი, რომ უფრო ადვილი იყოს სამშენებლო სამუშაოების წარმართვა, ჩვენ ვფიქრობთ, რომ მთელი ინტენსივობით წავა აი ამ 4 ჰესის რეაბილიტაციის პროცესი. პარალელურად გაეროს განვითარების პროგრამის ეგიდით მიმდინარე ეს პროექტი გააგრძელებს დახმარებას, ამ დახმარებას ექნება გრანტის სახე აი ამ შერჩეული 4 ჰესისათვის. ეს არის ყველანაირი ბიზნეს გეგმების მომზადება უფასოდ, მუშანახაზების მომზადება უფასოდ, მშენებლობის ზედამხედველობა უფასოდ და პლუს კიდევ აი ამ ნახშირბადის სერტიფიკატების ყველა საჭირო დოკუმენტაციის მომზადება უფასოდ. გარდა მცირე ჰიდროელექტროსადგურების განვითარებისა, პროექტი მოიცავს საქართველოში არსებული გეოთერმული წყლების რეაბილიტაციას. გაეროს განვითარების პროგრამის მიერ გეოთერმული პროექტის ფარგლებში საპილოტო თბილისი, ლისის ტბის ტერიტორიაზე არსებული გეოთერმული წყლის საბადო შეირჩა. ეს სისტემა საბურთალოს რაიონში უკვე არსებობს და 10,000 მოსახლეს მიეწოდება წყალი. ეს ჭაბურხილი გასული საუკუნის 70-იან წლებში შევიდა ექსპლუატაციაში და დღემდე მას არ ჩატარებია არანაირი გამოკვლევა. შესაბამისად უცნობი იყო გეოთერმული წყლის რამარაგია თბილისის გარშემო და რა რაოდენობით შეიძლება მისი გამოყენება.
სწორედ ამიტომ პროექტის ფარგლებში არსებულ ჭაბურღილს ტესტირება ჩაუტარდა. 2008 წელს ჩვენი პროექტის ფარგლებში განხორციელდა ლისის და საბურთალოს გეოთერმული წყლის საბადოების რეაბილიტაცია, რაც გამოიხატა ესე იგი მიწისზედა, როგორცაც ხედავთ, მიწისზედა კონსტრუქციების მთლიანად შეცვლაში, გამოიცვალა ძირითადი ვენტილები, მიწისზედა გამავალი მილები და ასე შემდეგ. ასევე დაინსტალირდა სხვადასხვა ზომი აპარატურა, რომელიც გვაძლევს მუდმივ რეჟიმში მივიღოთ თანათვალი წყლის ტემპერატურაზე, მის დონეზე და ასე შემდეგ. აქ ამ საბადოზე, ესე იგი, დამონტაჟებულია სიღრმული ჩაძირული ტუმბო, რომელიც ახლა ამჟამად იმყოფება 100 მეტრის სიღრმეზე. აქ დამონტაჟებულია ასევე კონტროლერი სპეციალური, რომელიც გარკვეულ რეჟიმებში ამუშავებს ამ ტუმბოს და ასე შემდეგ. პროექტის განხორციელების შედეგად საბურთალოს რაიონის დაახლოებით 27000 მაცხოვრებელი უზრუნველყოფილი იქნება ცხელი წყლით. სამომავლოდ გათვალისწინებულია ყველა საბადოს შესწავლა თბილისის გარშემო, რათა ინვესტორმა იცოდეს, თუ რა რაოდენობის წყლის გამოყენების შესაძლებლობა აქვს კონკრეტულ საბადოს. ასევე პროექტის ფარგლებში იგეგმება მოსახლეობისთვის სითბოს მრიცხველების დაყენება, რათა განისაზღვროს, თუ რამდენ წყალს ხარჯავს თითოეული ოჯახი. პროექტის ფარგლებში დაინერგება რეინჯექციის სისტემა, რაც გულისხმობს, რომ გეოთერმული წყალი აღარ წავა პირდაპირ მოხმარებაში. ის გააცხელებს ჩვეულებრივ ცივ წყალს, რომელსაც მიიღებს მოსახლეობა, ხოლო გეოთერმული წყალი ჩაბრუნდება ჭაბურღილში. შეიძლება ერთი შეხედვით ჩანდეს, რომ ეს საპილოტე პროექტები, 4 მცირე ჰესი და 1 გეოთერმული ცხელწყალმომარაგება არც თუ ისე დიდია ქვეყნის მასშტაბით. თუმცა ეს არის დასაწყისი, რომელმაც დიდი სტიმული უნდა მისცეს ენერგოგანვითარებას ქვეყნის მასშტაბით. იმავდროულად ეს არის კიდევ ერთი განაცხადი იმისა, რომ საქართველო მსოფლიო საზოგადოებასთან ერთად ჩართულია კლიმატის ცვლილების შემცირების გლობალურ პროცესში და ის მზად არის ეკონომიკური განვითარების პარალელურად შეინარჩუნოს ეკოლოგიურად სუფთა გარემო.